დღეს გამოვკითხავთ ბატონ დიმიტრი სანაკოევს, რომელიც თუ მობრძანდა, ვთხოვთ, რომ შემობრძანდეს დარბაზში. ბატონი დიმიტრი სანაკოევი ხელმძღვანელობდა სამხრეთ ოსეთის დროებით ადმინისტრაციას, როგორც ეს მაშინ სააკაშვილმა შეარქვა და ჩვენ ის მოგვახსენებს იმის თაობაზე, თუ რატომ შეიქმნა ეს ადმინისტრაცია. მოგესალმებით, დაბრძანდით ბატონო დიმიტრი და ასევე ვისაუბრებთ 2008 წლის აგვისტოს ომთან დაკავშირებითაც. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბატონო დიმიტრი. მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი თქვენთან შეხვედრა და კომისიის სახელით მადლიერებას გამოვხატავ, რომ თქვენ გადაწყვიტეთ კომისიაში მობრძანება და თანამშრომლობა. პროცედურა არის ასეთი, ალბათ უკვე ეს თქვენთვის არის ცნობილი, რომ უნდა მოხდეს გაფრთხილება, თქვენ გაქვთ ტექსტი წინ, რომელსაც სავარაუდოდ სამდივნოსთან ერთად უკვე გაეცანით. კომისიის წინაშე განზრახ ცრუახსნა განმარტების მოცემა, ასევე კითხვებზე უარიან პასუხისთვის თავის არიდება ისჯება სისხლის სამართლის წესით და ამის დასტურად, რომ ეს იცით თქვენ, მოაწერეთ ხელი დოკუმენტს, თუ არ შეწუხდებით და შემდეგ დავიწყოთ მუშაობა. კომისიის წევრებს ვთავაზობ, რომ ჩვენ პირდაპირ კითხვები დავსვათ, ვინაიდან 12 საათამდე ცოტა დროა და ამ კითხვებ-პასუხის რეჟიმში გამოიკვეთება ის საკითხები, რაზეც ბატონი დიმიტრი სავარაუდოდ თვითონ მოისურვებს უფრო ვრცლად თქმასაც ამა თუ იმ საკითხის თაობაზე. ბატონო დიმიტრი, თქვენ რომელ წელს დაინიშნეთ დროებითი ადმინისტრაციის ხელმძღვანელად? ნუ პირველ რიგში მინდა მივესალმოთ ქალბატონო თეა თქვენ და კომისიის წევრებს, გულოცავთ დამოუკიდებლობის დღეს გუშინდელი ჩვენი ღონისძიებები. მინდა გვისურვოთ მშვიდობას და წინსვლას ჩვენ ქვეყანას. და მინდა რომ მშვიდობიანი პოლიტიკით მინდა დავასრულოთ ის საქმე, რომელიც საქმეზეც თქვენც მუშაობთ და ალბათ მთელი ჩვენი ქართული ხალხი. რაც შეეხება იმ კითხვას, ჩვენ ეხლა ადმინისტრაცია, მე გადმოვედი აქეთ 25 ოქტომბერს 2006 წელს, მაქამდე ცხინვალში ვცხოვრობდი და იქ ვიღებდი სხვადასხვა მონაწილეობას სხვადასხვა საქმეებში. 25 ოქტომბერს 2006 წელს უკვე სრულად გადმოვედი აქეთ უკვე და აქ დავიწყე ბრძოლა, რომელიც ბრძოლას საფუძველი იყო ის, რომ გაერთიანებულ საქართველოში ყოფილი იყოს ეს რეგიონი, რომელიც დღეს სამწუხაროდ არის ოკუპირებული. მქონდა შეხვედრები მაგ დროს უკვე შინაგან საქმეთა მინისტრს და მაგ წევრებს ამისათვის, რომ გავაკეთოთ ადმინისტრაცია, დროებითი ადმინისტრაცია, რა გზით და როგორ ეს უკვე მერე მოგიყვევ, რომ აქედან ვაჩვენოთ იმ ხალხს, რომელიც ცხინვალში ცხოვრობდა და ჩვენ კონტროლებად ტერიტორიაზეც იყოს, რომ არსებობს სხვა გზა, რომელსაც დავუშვათ დემოკრატიული გზით და იმითით, რომ ყველა ხალხი, რომელიც განცხადებები აკეთებდნენ ცხინვალის რეჟიმი მაგ დროს, რომ არასდროს სამხრეთ ოსეთი არ იქნება საქართველოს ფარგლებში და არასე, რომ აზრი აჩვენოთ ხალხს, რომ სხვა ეს ხალხი ესე არ ფიქრობენ, როგორც იძახიან მას ესენი მაშინ. აი ეს იყო ჩემი მთავარი ის. და პარალელურად იყო ესეთი შეთანხმება, რომ რეგიონში ინვესტიციების შეტანა და განვითარება ამ რეგიონს. ბატონო დიმიტრი, თქვენ გასაგებია, რომ 2006 წლის 25 ოქტომბერს საოკუპაციო ხაზი გადმოლახეთ და გადმოხვედით აქეთ და როდის დაინიშნეთ ოფიციალურად? დანიშნული ვიყავი მაისში, უკვე მგონი 8 მაისში მოხდა. 2007 წლის. 2007 წელს პარლამენტში, როცა მიიღეს კანონი დროებით ერთეულის, როგორ იყო? ერთეული იყო დროებით ერთეული. საკანონმდებლო ცვლილებები მიიღეს და უკვე 2007 წლის მაისში დაინიშნეთ. ცვლილება კი არა, კანონი მიიღეს. კანონი მიიღეს ახალი. მიიღეს და იმ კანონის საფუძველზე მერე დანიშნეს. რა ერქვა თქვენს ადმინისტრაციას? დროებითი ადმინისტრაციის ხელმძღვანელი. სამხრეთ ოსეთის? არა, აბა? სამხრეთ ოსეთი ტერმინი არ იყო. ტერმინი არ იყო. არა, იყო. დროებითი ერთეული ტერიტორიის დროებითი ადმინისტრაციის ხელმძღვანელი. მაგრამ ამ დროებით ადმინისტრაციას ექნებოდა თავისი გეოგრაფიული არეალი, ხომ, შემოსაზღვრული? რა თქმა უნდა, დიახ. სად ვრცელდებოდა თქვენი იურისდიქცია? სოფელ ქურთაში. იყო ცენტრი. ცენტრი იყო ჩვენი ადმინისტრაციის შენობა და ცენტრი იყო. მაგრამ რომელ ტერიტორიას აკონტროლებდით, რა გითხრათ კანონმა? მთლიანად იმ სამხრეთ ოსეთიის ავტონომიური ოლქის ტერიტორიაზე იყო ეს ყველაფერი კანონი, მასზე იყო, არა მარტო დაუშვათ იმ კონტროლებად ტერიტორიებზე, რომელიც საქართველოს მთავრობა ახორციელებდა. ესე იგი, ბრძანება იყო მთლიანი ყოფილი სამხრეთ ოსეთიის ავტონომიური ოლქის ტერიტორიაზე. კი ბატონო. ჩაერიეთ წევრებიც, კი ბატონო. ეს თქვენი იურისდიქცია მოქმედებდა ყოფილი სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციულ ერთეულზე. ავტონომიური ოლქის ტერიტორიაზე. იმ საზღვრებში, რაც იყო სანამ საქართველოს ხელისუფლება გააუქმებდა. ადრე როცა ჯერ კიდე დიახ, იმ საზღვრებში, რომელიც იყო 1922 წელს შექმნილი მაშინ. გასაგებია. გასაგებია. ბატონო დიმიტრი, თქვენ ასეთი მნიშვნელოვანი საქმე ჩაგაბარეს. ასეთი ადმინისტრაციის შექმნა მიზანშეწონილი იყო, რატომ იყო და ეს, რა თქმა უნდა, მსჯელობის საგანია და ანალიტიკის, მაგრამ მნიშვნელოვანი საქმე ჩაგაბარეს, სხვაგვარად უბრალოდ ვერავინ ვერ იტყვის, რომ ეს იყო უმნიშვნელო ამბავი. რამდენად ეს ამ ფორმით უნდა გაკეთებულიყო, ეს მეორე საკითხია, მაგრამ მთავარი მიზანი რა იყო ამ ადმინისტრაციის, ასე ვთქვათ, კონტროლირებად ტერიტორიაზე, ამ შემთხვევაში ქურთაში, ბაზირება რაღაცა ტიპის დროებითი სტრუქტურის და შემდეგ შეტევა ცხინვალზე და ახალი კონფლიქტის წამოწყება, თუ მთავარი მიზანი რა იყო, თქვენი სულისკვეთება რა იყო? მე როგორც ვფიქრობ, მე ჩემ აზრს ვეტყვი, მთავარი მიზანი რაც იყო ჩადებული მაგ დროინდელ მთავრობას, ეხლა მე ზუსტად არ ვეტყვი, იმიტომ რომ იმდენი არ ვიყავი რა ჩარეული ამ სიტუაციაში, მაგრამ ჩემი პირადი სურვილი, რომელიც მე გამოვხატე ამ სიტუაციაში, იყო ის, რომ შევინარჩუნოთ ის, გინდა თუ არა ცუდი იყო თუ არა ის მშვიდობიანი პოლიტიკა, რომელიც არსებობდა მაგამდე, არსებობდა 2003-მდე, 2000 წლებს, მაგრამ მერე უკვე ვითარება რეგიონში ესე მოდიოდა, რომ ჩვენ ხედავდით, ეხლა მე უშუალოდ სანამ აქეთ გადმოვედი 2001 წლამდე იქ უკვე მთავრობაშიც ვმუშაობდი და ძალიან მაღალ დონეს თანამდებობას ვიკავებდი რა და ვიცოდი რა დონეზე ვითარდებოდა მშვიდობიანი პოლიტიკა ქართველებს და ოსებს შორის. იგივე ამ ერგნეთის ბაზარი ავიღოთ, იგივე ნებისმიერი ურთიერთობა სახელმწიფო იმ შორის, დაუშვათ სამინისტროების შორის და ყველაფერი და ამ სიტუაციაში ვიცოდით, რომ არსებობდა იურიდიული დოკუმენტი, რომელიც შექმნეს 1992 წელს სოჩაში, სადაც ბატონმა შევარდნაძემ ცხონებულმა და ელცინმა მოაწერეს ხელი ამისთვის, რომ აღადგინოთ რეგიონი საქართველოს ტერიტორიული ფარგლებში და არა სხვანაირად. მაგრამ 2002 წლიდან უკვე როცა ქოქოიტი დანიშნეს და აღიარეს იქ როგორც პრეზიდენტი, ამან დაიწყო სხვანაირი პოლიტიკა და ჩვენ უკვე ვგრძნობდით, რომ რუსებმა ძალიან ხშირად არიან ჩარეული ამ პოლიტიკაში და აკეთებდნენ იმას, რომ იმ ხელშეკრულებას დარღვევა მოახდინოს. და ბევრ რაღაცები ხდებოდა. იქ შეარაღება იყო ხალხისა, შექმნეს ბევრი რაღაცები, რადიკალური განცხადებები იყო და არსებობდა იმ ქოქოიტის ოპოზიცია, ერთადერთი წევრი მეც ვიყავი მაშინ, რომ ვიძახოდით, რომ ეს გზა ჩვენ არ გჭირდება. ამითით, რომელ გზით თქვენ მიდიხართ, ეს პირდაპირ მიდის ომის მიმართულებით და ჩვენ ომი არ გვინდა, ჩვენ ამას ეუბნებოდით ქოქოიტს. პირდაპირ, დიახ. მაგრამ იქ ოპოზიციის შექმნა და რას გეუნებოდათ ის რას გეუნებოდათ? ბატონო? რას გეუნებოდათ ის, რო ეუნებოდით ამას? სხვანაირი გზა არ არსებობს ეხლა. აი ომის შედეგად ჩვენ შეგიძლია რუსებმა აღიაროს. და ეს ხალხიც იცოდა და დღესაც იციან. ეხლა მაგას ეხლა რომ გამოვიდნენ და მიტინგები და მიტინგების აწყობა ის გამორიცხული იყო რა. ბატონო დიმიტრი, რას ჩემი სურვილი, რომ სწორად მივხვდით ბატონი ალუდას კითხვაზე, რომ თქვენ როდესაც ქოქოიტს და იქაურ ხელისუფლებას იყავით რა,. იქ ოპოზიციაში, ხომ, ცხინვალში? ნუ ოფიციალურ ოპოზიცია არ არსებობდა საერთოდ ქალბატონო. მაგრამ განსხვავებული აზრი გქონდათ, ასე დავარქვათ. ხალხის შორის. როცა ამას ეუბნებოდით, ისინი ამბობდნენ, რომ თუ შეიარაღებული კონფლიქტი იქნება, ეს დაგვეხმარება აღიარებაშიო? ხო, იკრები გჭირდებათ. ვინ ამბობდა ამას? ის იქაურის ხო ის არ ქვია, თავის ხელისუფლება. იქაური ხელისუფლება თუ რუსეთი? არა მარტო კონკრეტულად ისინი. კონკრეტულად ვინ ამბობდა? ნუ თვითონ ქოქოიტი ამბობდა მაგას. იყვნენ იქ ეხლა ყველა შეიარაღებული ძალები სტრუქტურებში იყო უკვე ინსტრუქტორები რუსეთიდან წამოსული ხალხი რა, ოფიცრები. პირდაპირ ქოქოიტი ამბობდა. ის ხალხიც ამბობდა, ვინც ამზადებდა იმ ბიჭებს, როგორც რუსებს გულისხმობთ? დიახ. დიახ. ნუ, მაგრამ ეხლა პოლიტიკოსები არ იყვნენ, ესენი სამხედრო კაცები იყვნენ. ეხლა მოგითხრა რომ ვიღაცა პოლიტიკოსმა ესეთი განცხადება გააკეთა, ხმამაღლა მაგაზე არავინ არ ამბობდა. პროსტო ჩვეულებრივი ის იყო. ბატონო დიმიტრი, გადმოხვედით. 2004 წელს, კი ბატონო, გადმოხვედით, პირიქით ბოდიში, გადმოხვედით და იმ იმედით, რომ რაც იქ ვერ მოახერხეთ, რომ დაგერწმუნებინათ ქოქოიტი და ხელისუფლება, რომ ქართველებთან მშვიდობიანი საუბარი უკეთესი გზაა ვიდრე კონფლიქტის გზა. იფიქრეთ, რომ აქ იქნებ აქედან შევძლო იგივე. ეს იყო თქვენი იმედი? ნუ, ესე არა რომ მე მარტო მე ვიყავი დაუშვათ ამაზე ჩაფიქრებული, რომ აი მე აქეთ რო გადმოვიდე, მთავრობა წამოვა ჩემი იმითი და არა. პირიქით იყო, მე რო გადმოვიდი, უკვე საუბარი შეხდა აქ ბატონ ვანოსთან, მერაბიშვილთან, ჩვეულებრივი ლაპარაკზე ესე მითხრა რა. აი ძიმაო, რო ავიღოთო ეხლა რა, ფული რო დავხარჯოთ ომზეო რა. ხო არ ჯობიაო ფული, ეს ფული ავიღოთ და მშენებლობები გავაკეთო, რაღაც ვითარება რეგიონის გავაკეთო და კი ბატონო, აი მთელი ჩემი ის იყო, რომ აი ამ მიმართ, ამ მშვიდობიანი პოლიტიკების მიმართ რაღაცა შეიძლება ხალხმა ნახოს რა, იმიტომ რომ იქაც ხალხი არ ჯეროდა იმ განცხადებებს, რომელიც დაუშვათ ქოქოიტს აკეთებდა, იმიტომ რომ აი ომი არავის არ სჭირდებოდა საერთოდ. კი ბატონო, დაიწყეთ მუშაობა. დიახ. არ გაგიკვირდეთ, ცოტა ვჩქარობთ ან საათს უყურებ. დაიწყეთ თქვენ მუშაობა და რამდენად ხშირად ხვდებოდით ვანო მერაბიშვილს ან მიხეილ სააკაშვილს? ნუ, ესე რომ ავიღოთ მთლიანად, ხშირად პრეზიდენტს არ ვხვდებოდი. მაქსიმუმ 5, აი 7 ჯერ ვარ შეხვედრილი რა. ჯამში. ჯამში საერთოდ რო ავიღოთ, მაგრამ უშუალოდ ჩვენ უკვე ფუნქციონირება რო დავიწყეთ, უკვე მუშაობა ქურთაში რო დავიწყეთ, უკვე იყო გამაგრებული ვიყავით იმით, რომ ყოველ სამინისტროიდან მინისტრის მოადგილეს დონეზე ჩვენი პროგრამები, ჩვენი ფიქრები, რომელიც ჩვენ გვინდოდა იქ ვახორციელოთ რა, უკვე უშუალოდ იმ სამინისტროებთან გვქონდა შეხვედრა. და აი დაუშვათ სპორტულ მიმართულებით. კურირებას გიწევდათ ვინ? კურატორი ვით გყავდათ? კურატორი შინაგან საქმეთა სამინისტრო იყო. მოადგილის რანგში თუ მინისტრის? დიახ, მოადგილის. ვინ იყო ეს მოადგილე? ამირან მესხელი. ამირან მესხელი. ბატონო დიმიტრი, რაიმე მომენტი იყო 2008 წლამდე, როცა თქვენ ეჭვი შეგეპარათ, რამდენად პერსპექტიულია ეს სამშვიდობო განწყობა და მშვიდობაზე იმედის დამყარებას საფუძველი ქონდა, არ ქონდა? ეჭვმა ხო არ გაკრათ გულს როდისმე? სანამ ეჭვმა ყოველ იმაზე დღეში გქონდა ეს ეჭვი. ოღონდ პროსტო ჩვენ ვცდილობდით, რომ რაღაცა ცუდ მიმართულებით არ წავიდეს ეს ყველაფერი. იმიტომ რატო გიჩდებოდათ ეს ეჭვი? იმიტომ რომ ძალიან დაძაბული იყო სიტუაცია ჩვენ ეხლა რო გითხრა რომ ჩვენსგან იყო ეს ყველაფერი დამოკიდებული ამაზე, რომ ჩვენ ასე რო გავაკეთოთ და ესენი შეჩერდებიან და არ სხვანაირად დაიწყებენ ისა რა ქვია, ეს გამორიცხული იყო, იმიტომ რომ მე პირველად რო დავიწყე, პირველი ჩემი მოთხოვნა იყო, რომ მთავრობას, რომ სანამ რუსებთან არ დაალაგებთ ეს სიტუაცია, შეიძლება არაფერი არ გამოვა, მეთქი. ეს ნუ დღესაც მე ესე ფიქრობ და მაშინაც ესე ფიქრობდი, რომ დაძაბულობას ვინ იწვევდა? ისინი, რუსები, ჩვენ? იქაური მხარე, მაგრამ აქედანაც პასუხი იყო უკვე რა და მე ვერ ვიღებდი ამას, იმიტომ რომ ეს ისიც ჩვენი ხალხი, აქაც ჩვენი ხალხია და ხალხი იზიანდებოდა მან და ესე იგი აღმოჩნდით ისეთ სიტუაციაში, რომ იქიდან მოდის აგრესია. დიახ. აგრესიას შესაძლოა სხვადასხვა ფორმა ქონოდა სხვადასხვა დროს და აქედან არის საკადრისი პასუხი, ასე დავარქმევ და ნუ ასე არ იყო, ესე იყო. არა. ხო. და თქვენ ამ დროს ამ შუაში ხართ და არც ერთს ეთანხმებით და არც მეორეს, ასე იყო? როცა. კონფლიქტის სიტუაციები ეხლა ყოველ დღე შეიძლება არ იყო, მაგრამ რაღაცა პერიოდში კვირაში ერთხელ მაინც ძალიან რაღაცა კონფლიქტი იქნებოდა. აქ სროლები, მკვლელობები, აფეთქებები, განცხადებები და სხვა რაღაც სხვადასხვა ისა რა. და ეუბნებოდით ვინმეს, რომ რატო აკეთებ ამას? რა თქმა უნდა. ვის ეუბნებოდით? იგივე ამირანს მესხელს ვეუბნებოდით, თქვენ მაინც მოესრულეთ ერთი დღე მეთქი რა. ნუ ეხლა ეს ჩემი სიტყვებია ეხლა. იყო ესეთი შეთანხმება, კარგით შეჩერებული ვიქნებით. ეხლა დავუშვათ სროლა დაიწყო იქიდან და აქედანაც პასუხი იყო, ხო? ვეხვეწებოდით, ხო, ეს მეთქი კამერები მაინც დავაყენოთ და ვაჩვენოთ საზოგადოებას, რომ აი ესე ვისროლოთ და ჩვენ შეჩერებულები ვართ მეთქი. რისი იმედი გქონდათ, რომ ისინი თუ ისვრიან და ჩვენები არ ისროდნენ თბილისიდან, რისი იმედი გქონდათ, რომ რა იქნება? იმედი? რატომ, ბოდიში ცუდად გამოვხატე აზრი მაპატიეთ. ისინი მოდიან დაძაბულობაზე, თქვენს ნათქვამს მივყვები და თქვენი განწყობა იყო აქედან, რომ ჩვენ მაინც ნუ ვუპასუხებთ, ხო? ეს იყო ნუ ესე არ გამოვიდოდა, მაგრამ რაღაცა ის პერიოდში ხო არის დავუშვათ დღეს დაიწყო ვიღაცა იქიდან დაიწყეს სროლა და აქედანაც უპასუხეს, ხო? ვიცით ეს კადრები არა, რა თქმა უნდა, კი ბატონო, და თქვენი მიდგომა რა იყო? რატომ არ გინდოდათ რომ გვეპასუხა? იმიტომ არ მინდოდა რომ როცა უკვე ტყვია მოდის რა, ეს ხალხი რომელისთვის შენ მიბრძოლებ, ხო, და ვინც არის, ხო? იმათთვის მნიშვნელობა არ არის. მთავარი იცის რომ აქეთა მხრიდან ტყვია მოდის აქეთკენ და ჩვენ ბრძოლობდით ხალხის ნებაზე რა, ბრძოლობდით იმაზე რომ ხალხმა დაგიჯეროს ჩვენი სამშვიდობო პოლიტიკაზე და ამაგეთო და ანუ ნდობას ანგრევდა ეს და ამაზე ნერვიულობდით, ამას ამბობთ? დიახ. გასაგებია. როდის იცოდით თქვენ უკვე, რომ საქართველოში აგვისტოში ან ნუ უახლოეს მომავალში იქნებოდა ომი? როდის იცოდით? მასე ვერ ვეტყვი, იმიტომ რომ ყოველ დღე რაც საბოლოო ბოლო პერიოდში უკვე რა, ბოლო აი აგვისტოს ივლისიდან დაწყებული უკვე რა, უკვე რაღაცა ის იყო, რომ ვერ არ გაჩერდება ეს ყველაფერი, ეს დაძაბულობა განვითარდება და განვითარდება. მაგრამ მაინც ადამიანს აქვს ეს ბოლო ის არ აქვს იმედი რა, ბოლო იმედი იქნება და იქნება და აი განცხადებები რო გააკეთეს უკვე ბოლო, აი პაპოვიც რო იყო იქ მიშა სააკაშვილის განცხადებები საბოლოო, მაინც იმედი მქონდა რომ აი ეს არ იქნება, მაგრამ სამწუხაროდ ღამე ეს მოხდა რაც მოხდა. მაგრამ ივლისში 2008 წლის უკვე ივლისში უკვე მართლა უკვე ძალიან ცუდად მიდიოდა საქმე, როცა ხედავთ რომ ელჩები, ევროკავშირის ელჩები მიდიან და ცდილობენ აქ კონფერენციის შეხვედრები იყო ესეთი რომ აფრთხილებდნენ, რომ აი კითხულობდნენ რატო რა ხდება, როგორ, აი თვითონ უკვე არავინ არ იცოდა რა ხდებოდა იქ. ძალიან ცუდად ეხლა აქედან უკვე რამდენი წელი გავიდა და ისა რა ქვია, მაგრამ ბოლო თვე უკვე, ბოლო თვე. უკვე როცა თქვენთვის ნათელი გახდა, რომ კონფლიქტი შეიძლება ვერ აიცილოს საქართველომ თავიდან. ამ პერიოდში, ივლისი-აგვისტოს პერიოდში, თუ გქონდათ უმაღლეს მთავარსარდალთან, პრეზიდენტთან მიხეილ სააკაშვილთან შეხვედრა? მქონდა, მე უკვე 1 აგვისტოდან უკვე რო დაიწყეს, უკვე გზები დაკეტილები იყვნენ, უკვე შესვლა ვერ შევეძლე იქეთ და ის რა ქვია, მივდიოდი 4-ში მინდოდა შესვლა ქურთაში და არ გამიშვეს. მერე დილით 5-ში მინდოდა, უკან დამაბრუნეს ჩვენებმა, უკვე არ ნუ ვერ შეხვალო იქაო რა, ძალიან დაძაბულია სიტუაცია და ჩვენ ვერ აღარ ვკონტროლებთ იმ გზასო. ჩამოვედი და დამიბარეს 7-ში 5 საათზე. რა გზაზე არის საუბარი და როგორ კონტროლდებოდა მანამდე ეს რო აღვიხსნათ და საზოგადოებას აღვიხსნათ. ტირძნისი, ერევი, ისა რა ქვია, ქურთა. შემოვლითი გზაც რო იყო ეს. რომელიც იყო თქვენი მთავარი ადგილი. მთავარი ადგილი, ხო, სადაც უნდა შევიდოდეთ. ის იქ აღარ შეგიშვეს 4-ში. დიახ, 4-შიც კი არა, 5 საღამოთ და 6-ში. ვინ გითხრა ვინ გითხრათ არ ჩვენი პოლიციის გუშაკი ტირძნისში და ჩვენებმა და არ შემოიშვეს. და 7-ში დაგიბარეს. 7-ში 5 საათზე დამიბარა. ვინ? პრეზიდენტმა მიშა სააკაშვილმა. მაშინ უკვე აი პოპოვის კონფლიქტი იყო და ჩრუშჩევთან შეხვედრა ვერ მოახდინეს იქ არა და ესე მითხრა რომ დღესო აი ეხლა ჯობიაო, ეხლა მეც განცხადებას ვაკეთებო რა, რომ დავამშვიდობთო სიტუაციაო, იქნება და თქვენც გააკეთოთო მიმართვა იმ ოსეთის მიმართ. თუ რამე დღეს კიდე დარღვევა მოხდებაო, ეგრე უნდა შევიდეთ უკვე რა მაშინ. ეს გითხრა სააკაშვილმა 5 საათზე 7 აგვისტოს, რომ ვცდილობ დაწყნარებასო, იქნებ თქვენც დამეხმაროთო და თუ არ გაჩერდებიან, შევალ ცხინვალშიო? დიახ. თქვენ რა უპასუხეთ? ნუ ეხლა მეთქი ამას აქ ზუსტად ამას ელოდებიან რუსები მეთქი რა, რომელიც ამზადებდნენ თავისი გეგმით, რომ ქართული ჯარი რო შევა, რა უნდა გააკეთონ იქ იქაურებმა და მერე რა, პროსტო რუსები ამას ცდილობდნენ, რომ ეს უთხარით მიშას, რომ ზუსტად ამას ელოდებიან რუსები? ზუსტად ესე ვუთხარი. რა გიპასუხათ? ნუ ყველაფერი შეთანხმებულია უკვე, არ მიგეშინიაო რა. ყველაფერი შეთანხმებულიაო? ხო. ვისთან არისო შეთანხმებული? აი ეხლა ვერ არ ვიცი და ვერ ვიკითხე რა მაგას. თქვენ რა შთაბეჭდილება გაგიჩნდათ? ვისთან შეთანხმებას გულისხმობთ? ნუ ეხლა შთაბეჭდილება როგორ, ეხლა შეიძლება იქეთა მხარეთ, შეიძლება აქეთა მხარეთ, შეიძლება შინაგანაც მთავრობაში მიიღეს ესეთი შეთანხმება, მე მაგას ვერ გეტყვით. ეხლა ჩემი ის მაგრამ თქვენ რო უთხარით, რომ ზუსტად ამას, სწორედ ამას ელოდებიან რუსები, რომ შენ ცხინვალში შეხვიდეო. დიახ, ეს ვიცოდი, რომ პროსტო რუსები რო ამზადებდნენ იმას ოსებს რა, იქ შეიარაღებულ იმას ძალოსნებს. ეს ვიცოდი, რომ სად როცა ვითომ დავუშვათ, წინ რუსები ესე იძახდნენ, რომ ქართული ჯარის კაცები და ტანკები აქედან რო შემოვლენ, თქვენ აი ეს უნდა დაუკვეთ, ეს ადგილზე უნდა იყოთ, ამ ადგილზე უნდა იყო და მერე უნდა დავუშვათ ერთი დღე გვინდათო თქვენო, რო აქ რო პროსტო ვიბრძოლოთო და მანამდე ჩვენც ჩამოვალთო რა. დიახ. და ეს უთხარით, რომ სწორედ ამას ელოდებიან რუსები, რომ შენ ცხინვალში შეხვიდეო და გიპასუხათ. მე რაც ვუთხარი მაგ მომენტში ეს ვუთხარი ზუსტად ეხლა. და გიპასუხათ ყველაფერი შეთანხმებულიაო? ხო, ნერვიულობ და ყველაფერი შეთანხმებულიაო. კიდე ვინ ეუბნებოდა ამას? ნუ ალბათ უშიშროების ხალხი, რა ვიცი ეხლა. არ ისმის ჩართად. ხო და თქვენ თქვით, მე არა მარტო მე ვეუბნებოდიო და ნუ ალბათ არ ვირჩევდა მაგას. ნუ ალბათ უშიშროებაც ეუბნებოდა, ალბათ ვიღაცა კიდე ეუბნებოდა, მთავრობაში ხო არსებობდა, ეხლა ყველა ის იმაზე ხო არ იქნებოდით რა, იყვნენ ეს დავუშვათ, რომ უნდა შევიდეთ და ვიმოვოთ, ხო? ალბათ იყო ის კი. შემდეგ რა ქენით, ეს მის კაბინეტში მოხდა ეს საუბარი? აა მე ხო, მერე წამოვედი სახლში და 10 საათზე კანცელარიაში ვარ ასული, იქ კახა იყო ლომაია, გამოვიდა იქიდან და იქ ელოდებოდნენ ჟურნალისტები რა და სადაც მე ჩაწერა გავაკეთე და წამოვედი იქის მერე სახლში. სახლში რომ მივედი უკვე რომ გავიგე უკვე პირველი საათი იყო თუ 12 საათი იყო ესე დაახლოებით როგორ უკვე პირველი ისინი რომ ტელევიზიიდან რომ დაიწყო ფართომასშტაბური ისინი ომი. იქიდან იქ კულახმეტოვის განცხადება მოვუსმინე, გენერალ კულაშვილის განცხადება მოვუსმინე. მერე დილით 6 საათზე უკვე წავედი მეც სანამ დაცვა, მე დაცვა მყავდა მაშინ და სანამ დაცვა მოვიდა და ისინი და ჩავედი გორში. ბოდიში რა განცხადებები მოისმინეთ თქვენ? განცხადებები რომ ომი დაიწყო. და წახვედით გორში მეორე დილით. მეორე დღით, ხო და დილით. ნუ გორში ეხლა არსად არ ვიყავი ესე ჩართული, რომ დავუშვათ რაღაცა ის ველოდებოდით იქ ერთადერთ შენობაში. ნუ იქედანაც უკვე იყო ზარები ცხინვალიდან, ნუ ხალხი ითხოვდა რომ ცოტა რო შეაჩეროთ არ შეიძლება რომ პროსტო რო წავიდეთო რა დავანებოთ თავი და მივედით მე ვანოსთან და ვთხოვე რა იქნება და რაღაცა დროში შევაჩეროთ სროლა რო ხალხს ჰქონდეს საშუალება რომ დატოვოს ადგილები და წავიდეს რა და ძალიან კაი იდეა, პროსტო განცხადებაში ესე ვუთხარი რომ აქეთ წამოვიდესო, ერგნეთი გზა იქნება გახსნილიო და ჩერეზ ერგნეთი გადმოვიდესო ხალხი აქეთო. ზუსტად ასეთი განცხადება მაქვს გაკეთებული მაგ დროს და სადღაც 3-დან 6-მდე მაგ დროს ნამდვილად იყო სროლა შეჩერებული. სად ნახეთ ვანო მე? ნაწილი გადმოვიდა, მაგრამ ძირითადად ეხლა იქაც რო გითხრა რომ ჩემი განცხადება ყველამ ცხინვალში გაიგო, იმიტომ რომ აქ დენი იყო, არ წყალი იყო, ყველა იმაში პადვალებში იყვნენ და მაგრამ ის შეიძლება რაღაც სროლა რო შეჩერებული იყო, ყველა ცდილობდა რომ წასვლა უკვე აი ამის გამო რომ არავინ არ სროლებს და შეიძლება წავიდეს და ბევრმა წავიდა. იქ რუსეთისკენ. სად ნახეთ ბატონ ივანო მერაბიშვილი გორში? რა ადგილას ნახეთ? სადღაც იქ შტაბი იყო, ის ეხლა არ მახსოვს, ეხლა ერთადერთი სამხედრო ნაწილის შტაბი იყო რა. ვინ მარტო იყო, ვისთან ერთად იყო რა შეხვედრა? ორივე მინისტრი იყო, შინაგან საქმეთა მინისტრი და თავდაცვის მინისტრი იყო და მაგ გარშემო იყო ოფიცრები, გენერლები, ხალხი, დაჟე აქედან ჩამოსული თბილისიდან. მერაბიშვილი და კეზერაშვილი. დიახ. კეზერაშვილმა რა თქვა, არ მაქვს ხო ევაკუაციის გეგმა? მე კავშირიც არ მქონდა, პროსტო იქ ვნახე კაცი, რომელიც არაადეკვატური იყო მე როგორც ხედავ. არაადეკვატური იყო, რას ნიშნავს? ნუ ჩემი აზრი ესეა და რა. დიახ, რას გულისხმობ? რაღაცა გადაწყვეტილების მიღებაზე ძალიან ნერვიულობდნენ რაც, ნუ რაღაცა ეხლა იქ მაგ დროს მგონი ერთადერთი ბრიგადა უკან წამოვიდა ცხინვალიდან, იმიტომ რომ ვერ შეიცვალეს დროულად რა, რომ ერთი ხო საღამოთი რო შევიდა, მეორე დღეს უნდა და ცოტა დაისვენოს ხალხი. და რაღაცა იქ եմ სიტუაცია ნახე, რომ ნუ არ იყო ესეთი, რომ როგორ გითხრა. მხარდაჭერებული არა, აი პროსტო აი შვიდი არ იყო თავდაცვის მინისტრი? მართვაში მგონი ხო, ნუ ესე პრობლემები რა იყო, იცი? იმიტომ რომ აი როგორ ქართულად როგორ გვიტყვი, ტრეზვა რა, რომ პროსტო აი მიიღოს ფხიზლად არის, ფხიზელი და გააზრებული გადაწყვეტილებები არ იყო? ხო, მე ესე. და არაადეკვატური რას ნიშნავს? აგრესიული იყო თუ? გადაწყვეტილების მიღების ის ჩანდა რომ უჭირს რა, აი რა ვიცი, სწორად როგორ მიიღოთ გადაწყვეტილება ეს ეხლა. არ იცოდა თავდაცვის მინისტრმა. ნუ ანუ ჩემი აზრი იყო, ეხლა შეიძლება იცის, მაგრამ ესე ჩანდა ჩემთვის. კი ბატონო. და თქვენ უთხარით, რომ ხალხს ვაცალოთ გამოვიდეს, იმიტომ რომ ნერვიულობდით მშვიდობიან მოსახლეობაზე ალბათ და ითხოვეთ, რომ მიეცით დერეფანი, რომ გამოვიდეს ხალხი და ამაზე დაგეთანხმა შინაგან საქმეთა არა მარტო დერეფანი, პროსტო სროლა მეთქი შეაჩერეთ და ხალხი თვითონ მიხედავს. ეხლა დერეფანის გაკეთება იქ ძალიან ის აი სამ საათში არ გააკეთებთ და მაგას, ეს გამორიცხულია რა. მით უმეტეს ეხლა ბევრი ყველას რო უთხრა წამოდი აქეთ, მაინც არ დაიჯერებდნენ რა, იმიტომ რომ იქით მიდიოდნენ და მირბოდნენ იქით და ნაწილი ქართველებიც ვინც იქ ცხოვრობდა, შეიძლება აქეთაც ბევრი წამოვიდა, იმიტომ რომ ჩვენ ჯართან ერთად ბევრი ხალხი წამოვიდა მერე. იმით წუნარიდან აი იყვნენ კიდე აქ მერე ჩვენ მაგათ იმ ხალხს შეხვდით, ბევრი დაჟე მერე ის ჩვენ ეს ყაზბეგი გავუშვით რა მესამე დღეს, ომის მესამე დღეს. კი ბატონო. ბატონი ირაკლი. მოგესალმებით ბატონო დიმიტრი, პირდაპირ კითხვას დაგისვამთ. თქვენ როგორც მოგეხსენებათ, პარალელურად იმ პროცესებისა, რასაც თქვენ აღწერთ, მთელი ამ ხნის განმავლობაში, ანუ წინა საომარი პერიოდის განმავლობაში მიმდინარეობდა, მუშაობდა ეგრეთ წოდებული სამხრივი კომისია. ალბათ მოგეხსენებათ, ხო? ცალხრივი? სამხრივი, SKK-ს რო ეძახდნენ. კი, მონაწილეც ვიყავი რამოდენიმე თემურ იაკობაშვილი იყო საქართველოს მხრიდან ამ კომისიის ხელმძღვანელი. და როგორც ეხლა შეიძლება საზოგადოებას არ ახსოვს, მაგრამ ამ კომისიის მუშაობა იქნა ჩაშლილი და საკმაოდ პროვოკაციული განცხადება იყო სამწუხაროდ ქართული მხრიდანაც გაკეთებული. აი ამასთან დაკავშირებით თქვენ ამ ვითარებას როგორ აფასებთ? ამ კომისიის მუშაობის ჩაშლაც ხო არ იყო აი ამ სამხედრო ესკალაციისკენ გადადგმული ერთი ნაბიჯი? რა თქმა უნდა, ანუ ეხლა რო ავიღოთ იმას არქივები რა, ყველა ჩემი განცხადებები, რაც ხდებოდა და ვითარებოდა სამხრეთ ოსეთში, ან რეგიონში პირდაპირ ჩემი მიმართვა იყო იმას სამშვიდობო ძალების სტრუქტურებს, რომ მიიღოს ზომები, მიიღოს გადაწყვეტილება და რაც მაგას ევალება დებულებით, ეს დებულება შეასრულოს თავიდან ბოლომდე. იგივე კულახმეტოვის მიმართ იყო ეს მიმართვები, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ აი იმ კონტროლებად იმ ტერიტორიაზე, სადაც ეს კონფლიქტი იყო, ყველაფერი თავიდან ბოლომდე იყო მაგის კონტროლებადი ქვეშ და მაგის პასუხისმგებლობა. თავიდან ბოლომდე. ეს წერია დებულებაში და იმაში. ეხლა მაგ სიტუაციაში ჩვენ ვიცით, რომ სამხრივი კომისია რო SKK რო მუშაობდა და შეხვედრაზე რო მოდიოდნენ, ჩვენ ექვედან გვესმოდა რა ცხინვალიდან რომ მოდის დაუშვათ მაროზოვი ან ვიღაცა და ეუბნება რომ მივდივართ შეხვედრაზე, მაგრამ იცოდეთ რომ არასდროს სამხრეთ ოსეთი არ იქნება საქართველოს ფარგლებში. ეხლა უკვე თვითონ იმ. სამხრივ კომისიის მუშაობის პროცესში უკვე დარღვევაა თვითონ თუ მოდიხარ და ხელი გაქვს მოწერილი ამაზე, რა ხო უნდა მიხვიდე და იქ, მაგრამ შენ უკვე წინასწარ მოდიხარ ამაზე განცხადება აგაკეთებ, რომ არღვევ წინასწარ ამ დებულებაში რაც წერია. ეხლა აქედან დარღვევები და სპეციალური დაშლა ამ კომისიის ისე რა ვერ დავინახე მე მართლა რო გითხრა. შეიძლება ბოლო ეტაპზე როცა იაკობაშვილი შევიდა ცხინვალში და ვერ გააკეთა ის რაც მაგას შესაძლებლობა ქონდა, მე ვფიქრობ რომ არის ესეთი შეცდომები. ჩვენ ბოლომდე უნდა დავიჭირებდით იმას, რომ აი ეს იურიდიული დოკუმენტი ფორმატი, რომელიც ჩვენ არსებობდა, აი ეს დავიჭიროთ თავიდან ბოლომდე, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ისიც გავუშვით ხელიდან. ბატონო დიმიტრი, ბატონი ალუდა დასვამს ცოტა ხანში კითხვას. ერთი პატარა კითხვა მაქვს, მაგრამ მნიშვნელოვანი. იყო ასეთი კაცი ირაკლი ოქრუაშვილი. ირაკლი ოქრუაშვილი, იცნობდით მას? ნუ ესე ტელევიზორიდან ვიცნობ, მაგრამ პირადად შეხვედრა რას დროს არ მქონია. მან ერთხელ თქვა, რომ 2007 წლის ახალ წელსო შევხვდებით ცხინვალშიო. დიახ. თქვენ ამ დროს უკვე თბილისში ხართ, ხომ? არა. იქ ის განცხადება რო გააკეთა, მე ჯერ ცხინვალში ვიყავ. ჯერ ცხინვალში იყავით, მით უფრო მაშინ რელევანტურია ჩემი კითხვა. როგორ იქნა იქ აღქმული ეს? ძალიან ცუდად, რა თქმა უნდა, ეხლა. რეაქცია რა იყო? ნუ ძალიან დიდი ზიზღი იყო ხალხის იმაზე ოქრუაშვილის მიმართ, რა იმ ამ განცხადების მაგივრად რა და მაგამდეც 2004 წლის ღონისძიებები რაც იყო, ესე ორი თვის ომი, ძალიან ცუდი რეაქცია იყო ხალხის ამ მიმართ და მე არ ვიცი რომელიმე ადამიანი, რომელიც დღეს პატივს ცემ ამ ცხინვალში ირაკლის. ამის გამო და ბევრი სხვა რამის გამო. ბატონო ძალიან ცუდი განცხადება იყო, იმიტომ რომ გავაგრძელებ ქალბატონ დიას კითხვას. თქვენ როცა ეს განცხადება გააკეთა ოქრუაშვილმა, ხართ ცხინვალში ჯერ კიდევ, ხო ესეა? და ეს განცხადება აქვს გაკეთებული. მიმღებლობა და ამ განცხადების შემდეგ რეაქცია იყო ისეთი, რაც თქვენ ბრძანით. თქვენ როდესაც ჩამობრძანდით აქ და გქონდათ მაღალი თანამდებობის პირებთან შეხვედრა. აი, არ უთხარით რომ დიახ. ჩვენ თუ სამშვიდობო სიტუაციაზე ვლაპარაკობთ, ეს არის უალტერნატივო. ნათქვამი მაქვს, დიახ. ხო და აი ასეთი განცხადებები ეხლა ეს კაცი რო ლაპარაკობს, ან ვიღაც სხვა რო აი რაღაც სადღაც იქ შევარდებით, გამოვარდებით. აი ამაზე რა რეაქცია გქონდათ? ვისთან ქონდათ საუბარი და იმისგან რა პასუხი იყო ამაზე? არა, მე რო გადმოვედი უკვე რა, მგონი ერთ კვირაში თუ ორ კვირაში ირაკლის ურთიერთობა მთავრობასთან მგონი ეს იყო უკვე. არა, ეს გავიგე, მაგრამ ნახე მნიშვნელობა არა აქვს. ის კი არ არის რომ უკვე თანამდებობის პირია და ის აკეთებს. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხო ფიგურა იყო და იმათთვის სადაც თქვენ იყავით მანამდე ცხინვალში, რა მნიშვნელობა აქვს ეხლა, ხო? ყოფილია მაღალი თანამდებობის პირია, ყოველ შემთხვევაში ცნობადი პირი არის, ხო? ბოლო-ბოლო თავდაც ყოფილი მინისტრი იყო, ხო, ამ დროს? დიახ. თქვენ რო ჩამობრძანდით უკვე აქეთ. და არ უთხარით რომ განხილვები რო იყო რომ ეს დალაგება, ასე ვთქვათ და ურთიერთგაგება უნდა იყოს ნაბიჯ-ნაბიჯ და აი ესეთ განცხადებები და რა პასუხი იყო, აი რა შეფასება მოყვა? გითხრეს რომ ეს ყველაფერი ზღაპარია, არავინ ამას არ აპირებს, ასე შემდეგ, თუ როგორ იყო? დარწმუნებული ვარ გექნებოდათ საუბარი. კი, მქონდა და არა, ეხლა პროსტო ზეპირად ეხლა რო სწორი როგორც მოხდა და როგორ იყო ესე არ მახსოვს რა, მაგრამ ნახეთ რა, რატო გეუბნები, მანამდე სანამ ის ოქრუაშვილმა გააკეთა ეს განცხადება, ჩვენი მთავარი რა იყო, იცით, რომ აქ ამავე დროს პრეზიდენტმა სხვა განცხადებებს აკეთებდა იმ რეგიონის მიმართ და ამავე დროს მერე პირადად უკვე თავდაცვის მინისტრი აკეთებს ესეთი განცხადება, რომ 2007 წელს, რა თქმა უნდა, გადავეცი, რა თქმა უნდა, რა ძალიან ისა რა ქვია, უარყოფითი ის იყო პოზიცია ყველა ხალხსა იქაც და ჩემიცაც და მე ვუთხარ. მადლობა. გავიგე და ეგეთი კითხვა მაქვს. თქვენ მანქანას გაუხსნეს იქ ცეცხლი. თქვენ თუ თქვენი დაცვის თანამშრომელი დაიჭრა, ხო? თუ გარდაიცვალა? ორი. ორი. დიახ. რა დროს მძიმე დაჭრილები 1.7 იყვნენ, მაგრამ ორი მძიმე. ორი იყო მძიმედ. ესკორტით მოძრაობდით, ხო? დიახ. და თქვენ ესკორტს გაუხსნეს იქიდან ცეცხლი. არა, სროლა არ იყო, აფეთქება მოხდა. აფეთქება მოხდა. ო, პირდაპირ ჩემ მანქანის ქვეშ აფეთქეს რაღაცა ის. მოძრაობდით. ესეთი გზაკეცილი ესე იყო რა. სად, რა ადგილზე იყო ეგ? სერპანტინი, ოღონდ ჩვენი ერედვის თავზე იყო ჩვენი სამხედრო გუშაკი, ესა პოლიციის გუშაკი და იმ პოლიციის გუშაკამდე იყო ზუსტად 1.50 მეტრა ზემოთ, რო ადიხარ და მერე უნდა უხვევ მარცხნივ, ესეთი სერპანტინი იყო და ჩვენ სერპანტინიდან რო ჩამოვედით. ეხლა ამას საზოგადოება ვერ გაიგებს მარცხნივ და რო აუხვევ, რო ჩაუხვევ, მაგრამ მოდი ესე ვთქვათ რა. თქვენ რა გზითაც ჩვეულებრივად მოძრაობდით? დიახ. თქვენი მარშრუტი რაც იყო და არაერთხელ გადაადგილდებოდით, ამ მარშრუტზე მოძრაობდით და მოხდა აფეთქება. რა თქმა უნდა. მძიმედ დაიჭრა თქვენი დაცვის ორი ჩემს უკან მანქანაში ვინც იჯდა ისინი. რა, ეს რა პერიოდში ხდება, როდის არის თარიღი გახსოვთ? 2 ივლის თუ 1 ივლისი, არ მახსოვს ზუსტად. ან 2 ან 1 ივლისი. თქვენი რეაქცია რა იყო ამაზე? რო ჩამოხვედით აქ თუ იქიდან დაუკავშირდით? და იმას და აქ არც შიში მქონდა, არც არაფერი, პროსტო ნეგატიური ის. არა, ეს გავიგებ, მაგრამ ნახეთ, ამ კითხვას აქვს საფუძველი. თქვენ აქ ხო ქონდათ კონტაქტი? რა ესეთი ფაქტი მოხდა და რა უთხარით, რომ ჩვენ ისევ ამ გზით მივდივართ, არაფერი არ იცვლება ჩვენს გზაზე, არანაირი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ნახეთ, აი ამ თქვენი ფაქტი ერთ-ერთი მაღალი თანამდებობის პირი, რომელიც მაშინდელ კომისიაზე იქნა გამოკითხული, ბრძანებს ასეთ რამეს, რომ ჩვენი მოქმედების, ჩვენი ქმედების ერთ-ერთი ინსპირაცია იყო სწორედაც თქვენს მიმართ განხორციელებული ფაქტი. და ნახეთ, ამიტომ გეუნებით, რომ თქვენი რეაქცია, ის კი არა რომ გეშინიათ, პირად ემოციაზე არ გეუნებით. აქ ჩამოხვედით გეუნებით, რომ ასეთი რამე აღარ შეიძლება, აგერ მე მკლავდნენ დაცვით თანამშრომელი ხდება თუ რას ეუნებით, რომ ეს ხო ვიცით, რომ ასე იქნება, პროვოკაციები იქნება და ჩვენ ისევ ჯიუტად, ასე ვთქვათ, იმ გზას მივყვებით, რაც შევთანხმდით და რაც სამშვიდობო გზა არის. ეს რო აგვიხსნათ კარგად. ხო, მაგრამ მე რო გითხრა, ეხლა პირველად მესმის აი ეს ინფორმაცია, რომელიც თქვენ აკეთებთ, რომ აქედან ვიღაცა ერთად ერთ თანამდებობ პირმა ესე იძახოდა რა, როგორც დაუშვათ. ეხლა მე ეჭვი არ მქონდა ესეთ რაღაც, რომ შენ რომ ქართველმა მხარმა შემიძლია ესეთ რაღაცა გამიკეთოს რა. მაგიტომ მე ჩვეულებრივად ეხლა კი ორჯერ კი ვკითხე აქ ჩემ საქმეზე რა ხდება, როგორ არის, ვინმე დაიჭირა. ვერ გაიგეთ, თქვენ ვერ გაიგეთ რა გითხარით. ნახეთ, თქვენ ითვლებით, რომ ერთ-ერთი სერიოზული პოზიცია გიკავიათ და თქვენს მიმართ განხორციელდა ტერორისტული აქტია ეს. ხო ესეა? დიახ. ხო და ნახეთ, ამას გეკითხებით, რომ ეს ტერორისტული აქტი ხო განახორციელეს თქვენს მიმართ იქიდან, ხო ასეა? ხო და აქ რო ეუნებით ამას, რომ აი მე მიწყობენ, ხალხს უწყობენ, ეს იყო თქვენი პოზიცია, რომ რაღაცა ვიღონოთ თუ ისევ ეუბნებით აქ, რომ ამაზე არაფერი რეაქცია არ ქონდეს ჩვენ და არაფერი მეგობრებო განსაკუთრებული არ ხდება, აქეთ მხარეს ეუბნებით, აქეთ მხარეს და ჩვენ ისევ ჯიუტად სამშვიდობო გეზით უნდა წავიდეთ. ნახეთ, იმიტომ გეკითხებით, რომ ყურადღებით მომისმინეთ, რომ აი ესეთი ტერორისტული აქტები ხდებოდაო და ერთ-ერთი განმაპირობებული იყო ისო, რომ ამ ტერორისტულ აქტებზე და ამ თავდასხმებზე ჩვენ უნდა გვეპასუხაო. ერთ-ერთი პირი ბრძანებს ამას. მიხვდით, ხო? დიახ, ეხლა მივხვდი, კი. მადლობა. ნუ, რო გითხრა, რომ ჩემი აზრი შეიცვალა ამ სიტუაციაში, არა, იმიტომ რომ მე დღესაც მაგას ვამბობ რა, რა მნიშვნელობა ესეთი რაღაც თუ ბრძოლაში შედიხარ, უნდა მიიღო ესეთ რაღაცა, რომ შეიძლება მოხდეს ეს და ეს. შეკითხვები, ბატონი სოზარი. უბრალოდ განვმარტავდი, ერთი წამით უნდა დავძებნო ეს ინფორმაცია, რომ ზუსტად წავიკითხო რა ერქვა. ესე იგი, თქვენ ბრძანეთ, რომ ხო იქ სამხრეთ ოსეთია არ იყო ნახსენები, მაგრამ სინამდვილეში ამას დაერქვა სამხრეთ ოსეთის დროებითი ადმინისტრაციულ-ტერიტორიული ერთეული, რომელიც მოიცავდა ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორიას. ეს სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი გააუქმა ზვიად გამსახურდიას დროინდელმა პარლამენტმა. თავი დავანებოთ იმას, ეს რამდენად გამართლებული ნაბიჯი იყო თუ არ იყო გამართლებული. ფაქტი არის, მომხდარი არის გაუქმებული ოლქი და არა მხოლოდ გაუქმებული, არამედ თვითონ რაიონების, დღეს რასაც მუნიციპალიტეტებს უწოდებთ, ტერიტორიებიც არის შეცვლილი. ნუ ახალგორი რჩება ახალგორად, ყოფილი ლენინგური ახალგორის რაიონი შედის მცხეთა-მთიანეთის ადმინისტრაციულ სამხარეო ადმინისტრაციაში. იქ არის გარკვეული ტერიტორიები, ვთქვათ, ზნაურის რაიონის, ჯავის რაიონის, ცხინვალის რაიონის, შეუერთდა სხვადასხვა რაიონებს. ზოგი კასპს, ზოგი ვთქვათ გორს, ზოგი ქარელს, ხაშურს. კიდევ ერთხელ, რამდენად სწორი იყო ამაზე არ ვლაპარაკობთ, ვლაპარაკობთ ფაქტზე, უბრალოდ მაინტერესებს. როდესაც შეიქმნა სამხრეთ ოსეთი, ყოფილი სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციული ტერიტორიული ერთეული, ეს ყოფილი სამხრეთი ოსეთის ავტონომიური ოლქის ფარგლებში მოხდა, ხო? ვთქვათ, ის ტერიტორიები, რომლებიც შეერთებული იყო გორზე, ხაშურზე, გამოეყო და შევიდა იმ ადმინისტრაციის შემადგენლობაში. ახალგორი გამოვიდა მცხეთა-მთიანეთის სამხარეო ადმინისტრაციიდან და შევიდა თქვენ რას რომ ხელმძღვანელობდით იმ ადმინისტრაციაში, ხო ეგრეა? შეიძლებაო? დიახ. ჩვენ ადმინისტრაცია არ იყო ჯერჯერობით ესე სტრუქტურა, რომელიც დავუშვათ ექვემდებარებოდა იმ გამგეობებს, რომელიც იქ იყვნენ უკვე რა. გამგეობა როგორც იყო ესე მიმართული იყო მაგას გორის რაიონს, მცხეთა-თიანეთის რაიონს, ეს ახალგორის გამგეობა მე არ მეკუთვნებოდა. მე გამგეობასთან მქონდა სწორად პროსტო. თქვენ არ გექვემდებარებოდათ, მაგრამ ტერიტორიულად ვთქვათ, მაშინ შევიდა სწორედ ეს ცვლილება, რომ იგივე ახალგორი გამოეყო მცხეთა-მთიანეთს. ეს მომავალისთვის შეიძლება ჩასაფიქრებული იყო, მაგრამ ამ სიტუაციაში მე დავუშვათ ეგრე იყო მომხდარი ნამდვილად. არა, ნახეთ, შეიძლება მე პროსტო ეხლა მე როგორც მახსოვს არა, ეხლა იურიდიულად კანონში რა წერია, პროსტო ისა რა ქვია, შექმნეს დროებითი ტერიტორიული ერთეული, ხო ასეა? იმ საზღვრებში ტერიტორია იყო და იმ დროებითი კომისია მაგიტომ იყო, რომ იურიდიულად ყველაფერი ჩემი აზრია, ეხლა ალბათ რა ვიცი, იურისტები უფრო კარგად გეტყვიან მაგას. ჩემი აზრი ეს იყო, აზრი ეს არის, რომ იურიდიულად ესენი როგორც გამგეობები მე არ მეხება, პროსტო მაგასთან მქონდა ურთიერთობა საერთოდ, მაგრამ პოლიტიკურად და ბიუჯეტი და ყველაფერი თქვენი მანდატი იმ ტერიტორიას მოიცავდა ამის. მანდატი რასთვის? რომ ხვალისთვის ხვალ დავუშვათ იმ საზღვრებზე, ჩემი აზრით გეუბნები, ეხლა არ ვიცი ეხლა რა, იმ ტერიტორიაზე რომელიც შექმნილი იყო ერთეული, იმაზე რაღაცა მშვიდობიანი არჩევნები ჩავატაროთ ერთმანეთში და მერე უკვე გადაწყდეს ის მაგისი ამბავი რა. თორე ეხლა ფორმალური თვალსაზრისით ახალგორის გამგეობა თქვენ რო არ გემორჩილებოდათ, ის როგორ რამე ეხლა სააკაშვილის პერიოდში დიდი ყურადღება არ ექცეოდა იმას კანონით ვინ რას უნდა დამორჩილებოდა ეხლა თქვენი კურატორი იყო შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, აბსოლუტურად გაუგებარი ის არის იერარქია, მაგრამ ნუ ამ პერიოდში შეიძლება. მეორე მაინტერესებს თქვენ წეღან ახსენეთ იაკობაშვილი, რომელიც იყო ტერიტორიული წაღდგენის მინისტრი. მაშინ როგორ ერქვა ზუსტად კი არ მახსოვს ამ იმას. სახელმწიფო მინისტრი იყო. სახელმწიფო მინისტრი, ოღონდ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის მიმართულებით, ხო და კონფლიქტების მოგვარების. რამდენად ხშირად ჰქონდათ მასთან ურთიერთობა, რამდენად ხშირად ჩამოდიოდა თუ გინახავთ ცხინვალის რეგიონში ჩამოსული? როცა დაინიშნეს ჩემ აქაც ოფისი მქონდა თბილისში და იქ თბილისში ოფისში შევხვდით ჩვენ ძალიან, ნუ 1-2 საათი ვსაუბრეთ ყველაფერზე. დანარჩენები ეხლა ხშირად იმ მიმართულებით იაკობაშვილთან ერთი შეხვედრა მქონდა იქ ქურთაში. ზომიად მეტი შეხვედრები არ მქონდა. დანარჩენი არ გქონიათ შეხვედრები. და თვითონ ეს დროებითი ადმინისტრაციის შექმნა ვისი იდეა იყო, ხო არ გახსოვთ? ნუ ალბათ მთავრობის, ეხლა საიდან მოდიოდა ეს არ ვიცი მე. კარგით, მადლობთ. ბატონი თენგიზი, თქვენ გნებავდათ თუ მომეჩვენა? ბატონო დიმიტრი, მე მაქვს რამდენიმე კითხვა. თქვენ თქვით თავში, რომ სააკაშვილს ჯამში, თქვენი თანამდებობაზე ყოფნის დროს ჯამში მთლიანად შეხვდით ხუთჯერ, ექვსჯერო. ნუ დაახლოებით. დაახლოებით. ერთი ვიცით, 7 აგვისტოს საღამოს შეხვდით, ეს ერთი შეხვედრა, სხვა შეხვედრებს ხომ არ გაიხსენებდით? ნუ სხვა შეხვედრები იყო, როცა ქურთაში ჩამოვიდა მიშა სააკაშვილი უკვე გაცნობით სახით, რომ ყველა სამინისტრო მინისტრები იყვნენ ჯერ ჩამოსულები და მერე საბოლოო ჯამში ჩამოვიდა მიშა სააკაშვილი, იქ შევხვდით, ხალხსაც შევხვდით, ღონისძიებები იყო იქ ჩატარებული, ეს პირველი, მერე აქეთ უკვე თბილისშიც შევხვდით ორჯერ კანცელარიაში. ნუ მერე უკვე საზღვარგარეთ წასulis შემდეგ რო ჩამოვიდი, აი რამოდენიმე რა ესე რა. საზღვარგარეთ რა რას გულისხმობთ? საზღვარგარეთ იყო ისა რა ქვია, ევროკავშირის, ევროპარლამენტის იქ სხდომებზე მე მივიღე მონაწილეობა რა, როგორც ერთ, ნუ შემიძლია მუთხრა რომ პიარის სახით იქნება, რომ გაცნობით სახით იყო ჩემი ის ფიგურა იქ. აი იმაზე ვიყავი ერთხელ რო ჩამოვიდი. პრეზიდენტთან ერთად? არა, პრეზიდენტთან ერთად არა. მაშინ დავით ბაქრაძე იყო მგონი კომიტეტის უფროსი, საგარეო საქმეთა კომიტეტის უფროსი პარლამენტში და იმათთან ერთად ვარ წასული. ეხლა რომელი ის არის არ მახსოვს. რაზე ისაუბრეთ ევროპარლამენტში? ნუ ეხლა რო ისა რა ქვია, ოსურად მქონდა იქ გამოსვლა ევროპარლამენტში, რო ვაჩვენოთ, რომ იმ ხალხისთვის, რომელიც ცხინვალშია, რომ შეიძლება რაღაცა ფორმისავით საქართველოს ფარგლებში რო იყოს, გქონდეს ესეთი უფლებები, რომ დავიცავოთ ქართული ოსური ენა და რაღაცა კულტურა და ყველაფერი აი ამის. მე ასე მახსოვს, მაგრამ ვერ დავიჩემებ ნიუსებიდან, სიახლეებიდან, რომ თითქოს თქვენ გიმოგზაურიათ მივლინებებში პრეზიდენტთან ერთად და სად? მივლინებაში პრეზიდენტთან ერთად უცხოეთში ყოფილხართ? მივლინებაში ერთი ის იყო, ერთი შეხვედრა იყო ხორვატიაში. ქურთიდან წავედი, ჩაფრინდი ისა. კი, ვიყო ეს რაღაც და მაგიტომ გეუბნები, ერთი მივლინება იქ გავიკეთე, შეხვედრა მქონდა იქ რაღაცა რამოდენიმე შეხვედრა მქონდა იმ მიშას. ერთი ორჯერ ვიყავით ამერიკაში, ამერიკაში იყო კონფერენცია, იმ კონფერენციაზე მეც წამიყვანა. ერთი მივლინებაში ვიყავით ჰოლანდიის, შვედეთის ის რო არის, ფინეთისა და შვედეთის ალასკი ეს კუნძულები რო არიან, მან ჰქონდა შეხვედრა, იქაც ვარ ნამყოფი ამ მივლინებაში. მასთან ერთად. ხო, მასთან ერთად. ამერიკაში ვიზიტები რას ეხებოდა, რა კონფერენცია იყო? ნუ რაღაცა კონფერენცია იყო, ეხლა რო იქ დაჟე მსახიობები რიჩარდ გირიც იყო რაღაცა საკითხთან დაკავშირებით იქ ჩინეთში ისინი რო არიან დალაი ლამა თუ რაღაცა ესე ვაფშე. ტიბეტი ალბათ, ტიბეტის ამბავი, რიჩარდ გირი ტიბეტზე მუშაობს. ნუ იყო ის ომის შედეგების ის იყო რა შეხვედრები, აი რა მოხდა და ამ ისი ისა რა ქვია. თქვენი როლი რა იყო პრეზიდენტის გვერდით, რომელიც პრინციპში თქვენ კიდევ ვბრუნდებით, ჩემს ვერ მოვიშლი ამ აზრს, რომ თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი პოზიცია ჩაგაბარათ პრეზიდენტმა და რეალურად მე ასე წარმომედგინა, რომ თქვენ ყოველდღიურად ხვდებოდით მას. არა, ყოველდღიურად არ ვხვდებოდით. ყოველ შემთხვევაში თვეში ერთხელ მაინც და თქვენ ამბობთ, რომ მთელი თქვენი თანამდებობაზე ყოფნის პერიოდში მას შეხვდით 5-6 ჯერ და აქედან რასაც გისმენთ, უმრავლესობა შეხვედრების იყო საზღვარგარეთ. ასე გამოდის. ნუ ესე არ გამოდის, მაგრამ ნუ შეიძლება ნახევარი, სამჯერ ვიყავით მივლინებებში, რო გარეთ, ქვეყნის გარეთ და სამჯერ აქ. ხო, ნუ ასე, ალბათ. და ეს საკმარისია იმისთვის, რომ პრეზიდენტთან ერთად მშვიდობა გეშენებინათ და ოსებთან ნდობა დაგემყარებინათ? ნუ არ ვიცი ეხლა, მაგ დროს სიტუაცია ყოველდღე, სიტუაცია იქ როგორ იყო თქვენც ალბათ იცით რა, იმიტომ რომ ყოველდღე შეხვედრასაც მიზეზი რა იქნება, მაგრამ საკმარისი რა თქმა უნდა არ უნდა იყოს, იმიტომ რომ როცა ჩვენ გვინდა რაღაცა გავაკეთოთ იმათთვის, რომელიც ოკუპირულ ტერიტორიას ეხება, რა თქმა უნდა, ალბათ მეტი ის უნდა რა. მაგრამ ჩვენც ბოლომდე ვერ ვაკანტროლებდით იმ სიტუაციას, რაც ვითარებოდა იქ ეხლა ის. ბატონო დიმიტრი, თქვენ დაინიშნეთ თუ აგირჩიეს? არა, დანიშნეს იმ არჩევნების შედეგის მერე. ალტერნატიული არჩევნები ალტერნატიული და მერე დაინიშნეთ. მერე დამინიშნეს, დიახ, იმიტომ რომ კი, ბატონო თენგიზ. აი ამ არჩევნებში. დიახ. ახალგორის რაიონის მოსახლეობა იღებდა მონაწილეობას. დიახ. აი ისა, სოზარ. ახალგორის მოსახლეობა ამ არჩევნებში მონაწილეობას იღებდა. პასუხი შენ კითხვაზე. აი დასამალი არაფერი არ იყო ხო. დიახ. და ეს არჩევნები რისთვის იყო საჭირო? ნუ თავიდანვე მე ვაფშე წინააღმდეგ ვიყავი არჩევნების იმაზე პროცესებში რა, მეთქი რაში გჭირდებათ, სადაც ჩვენ კონტროლებად ტერიტორია თუ გინდათ იქ დამინიშნეთ და იქიდან დავიწყოთ მუშაობა მეთქი, მაგრამ ესე ლეგიტიმაცია გჭირდებაო ალბათო რა, რატო უნდა დანიშნოსო შენ და არა ვიღაცა სხვასო და მაგიტომ ალბათ. ამ არჩევნებში ცხინვალის მოსახლეობამ ვერ მიიღო მონაწილეობა, ხომ ასეა? ცხინვალის მოსახლეობას საშუალება არ ქონდა რომ მიიღოს, ხო, თუმცა დაუშვათ შემოთავაზება იყო, მაგრამ ნუ შიშის გამო იქიდან ვერავინ ვერ გამოვიდოდა. ვერ გადმოვიდოდა, რომ თქვენ შემოგთავაზება თუ შეთავაზება ჩვენი მხრიდან? შემოგთავაზება იყო. ჩვენ შევთავაზეთ. შეგთავაზეთ, დიახ. დიახ. კი. ბატონო სოზარ, უსამართლო ის იყო. ადამიანი ისე კარგად მეტყველებს ქართულად და შეთავაზება შემოთავაზებაზე არ გვინდა ეხლა. ნეტა კიდე დავაზუსტებთ, დავაზუსტებთ. აკაკი შანიძის სახელმძღვანელო ვერ გვედება წინ, კი ბატონო. თუმცა მე მაინც მაინტერესებს, თქვენ ქართული იცოდით აქეთ რო გადმობრძანდით? ნუ, ქართული საერთოდ არ ვიცოდი, მესმოდა ქართული სიტყვები, რა თქმა უნდა, ეხლა რაღაცა წინადადებებს შემეძლო ლაპარაკი, მაგრამ საერთოდ ნუ ბავშვობიდან ესე იყო გაყოფილი ჩვენთან პოლიტიკა. აქ ისწავლეთ. აქ ვისწავლე, ხო? ნუ პირველი რაც დავიწყე, წერა-კითხვაზე დავიწყე ისა სწავლა რა და მერე მადლობა ამ ძალისხმევისთვის. მადლობა საერთოდ საზოგადოებას რომ მიმიღეს, თორე მეც ჩემი სამშობლოა და მინდა რომ ჩემ სამშობლოში მშვიდობა იყოს ეხლა. კი ბატონო, ჩვენივრად საუბრობთ ქართულად. ზოგიერთი ქალბატონისგან განსხვავებით ევროპიდან რო ჩამობრძანდა. ხო, ბატონო დიმიტრი, რა გაქვთ სათქმელი აი იქ დარჩენილი, ცხინვალში დარჩენილი თქვენი ოჯახის წევრები გასაგებია გყავთ ალბათ ნათესაობა დიდი. ჩემი დედა იქ არის, ჩემი და იქ. დედაც იქ არის. რა გაქვთ იქაურებისთვის სათქმელი, რომ აი რა დღესაც გჯერათ, იმედი მაქვს მშვიდობის და მშვიდობის რა თქმა უნდა, სათქმელი ერთია რა, პროსტო ყველა უნდა გაიგოს ერთი რაღაცა. ეს ფორმით, რომელიც ფორმით თვითონ აირჩიეს ეხლა ცხოვრება, ეს უტოპიაა. იმათთვის უტოპია, ჩემთვის რა, პროსტო ტკივნეული სიტუაცია ისო, რომ ეს ხალხი ხვალ ან ზეგ ეკონომიკური განვითარება მაინც საქართველოს ფარგლებში მოხდება მაგის რეგიონის. თუმცა შეიძლება ის რესურსი, რომელიც იქაც არის, გამოიყენოთ სწორე იმათთვის, რომ ვიგრძნოთ. იმათვისაც მისცეს ეს საშუალება, რომ ეს საქართველო არის იმათი სამშობლო. არა მარტო იმათი, ჩვენი ერთმანეთის სამშობლო. და ეხლა თვითონაც კარგად ხვდებიან, რომ იმაში რა, ყველაფერი თავისი ფინანსები, თავისი ბიუჯეტი, ყველაფერი დამოკიდებულები არიან რუსებზე, რუსულ ბიუჯეტზე, იმიტომ რომ ისინი არანაირი კაპიკი რუსულ ბიუჯეტზე არ აბრუნებენ. თვითონ რუსული ბიუჯეტი აძლევს ამას თანხა ნებისმიერ დროს ეს წყარო შეიძლება გადავკეტოთ და გადარჩებიან ასე, მაგიტომ იურიდიულად და კონსტიტუციის პარაგრაფში და ყველაფერი ეს ტერიტორია არის საქართველოს ტერიტორია, აქ ცხოვრობენ ოსი მოსახლეობა და მინდა გაიგოს ერთ რაღაცა, რომ ეს ჩვენი ერთმანეთის სამშობლო, ეს საქართველო განვითარდება ჩვენთან ერთად, ერთმანეთში. მეტი სათქმელი ამ ხალხთან არაფერი არ აქვს. ვიცი რომ ტკივილი შეიძლება დღესაც იქ გამოაცხადოს, რომ კიდე მოღალატე ვარ და ყველაფერი ვარ, მაგრამ ერთი სიმართლე მაინც სიმართლეა რაც არის სიმართლე მაგას უნდა უთხრათ. ხმამაღლა და შეიძლება ბევრმა მოისმინოს და ბევრმა უფრო სახლში შეიძლება ფიქრობენ რომ მასეა, მაგრამ გარეთ ვერ გამოვლენ და ვერ გეტყვიან მასე რა, როგორც ეხლა ჩვენ ვიძახით. ბატონო დიმიტრი, 2006 წელს ცხინვალში ბატონი მაკეინი იყო ჩასული, შეხვდა ქოქოიც, ასეა? ცხინვალში? დიახ. ხო არ არ გამიგია. არ გაგიგია. არ გამიგია რომ მაკეინი და 2007 წლის იანვარში იგივე მაკეინი სტუმრობდა ხურვალეთს, ეს გემახსოვრებათ ალბათ. ხურვალეთში იყო ჩასული. ვაფშე არ მახსოვს, საერთოდ მაკეინი აქ იყო, ისეც არ მახსოვს, ჩემს არ გასაგებია. მას ვახსოვდით საბაგირო. ხო, მაგრამ არც ვაქცევდი მაგას ყურადღებას, ჯერ ხარ არ მახსოვს რომ მაკეინი აქ იყო ჩამოსული. კარგი. და ბოლო კითხვა მაქვს, ბოლოს წინა უფრო სწორად. ოსური ენა უნიკალური ენაა, რომელსაც დაცვა სჭირდება, ეს ჩემი აზრია. და ალბათ ამ აზრის მატარებელი არ ვარ მხოლოდ მე. დღეს ცხინვალში ადმინისტრაციის, იქაური ადმინისტრაციული სტრუქტურები ხომ არის შექმნილი თვითგამოცხადებული? რა არის ადმინისტრაციის ენა, რუსული თუ ოსური? რუსული. რუსული ენა არის. ამისთვის არა მარტო ადმინისტრაციის ენა, ჩვეულებრივი ლაპარაკით ყველა ლაპარაკობს ოსურად, მაგრამ უკვე ოფიციალური ოფიციალურ ენაზე ყველა არის რუსული ენა. და ამისთვის იბრძოდნენ, რომ რუსული ყოფილიყო ოფიციალური ენა? ნუ ზუსტად მაგას გეუბნები, რომ ამისთვის ბევრი არის ეხლა კიდე, რომელიც დაუშვათ აცხადებენ, რომ უნდა ისა რა ქვია, დავიცავოთ ჩვენი ენა, დაცვა გავაკეთოთ ჩვენი ენას, ოსური ენას, მაგრამ თვითონ უკვე ხალხი არ არის იმდენ დონეზე, რომ დაუშვათ თავიდან უნდა დავიწყოთ ჩვენ. ახლიდან უნდა დავაყენოთ ეს ყველა საკითხი ესე, რომ ბავშვობიდან 10 წლამდე, ისა რა ქვია, 10 კლასამდე ოსური ენა უნდა ყოფილიყოს, მაგრამ არ არის ეხლა პროსტო მოთხოვნა ხო იცით როგორ არის ეხლა ბავშვმა ოსური ენით რო ისწავლოს, მერე სად უნდა წავიდეს? კი, ოსური ხო, გასაგებია, მაგრამ ეს უნდა იყოს მშობლიური ენა, ოსური უნდა იყოს მშობლიური. ამისთვის რო იბრძოლდნენ, არა მგონია რომ ამისთვის იბრძოლდნენ. ოსური ენა არის მსოფლიოს სიმდიდრეებს შორის და მას დაცვა ჭირდება და ცუდია თუ ეს კარგად ვერ ხდება. სამწუხაროა დღეს რომ და ბოლო კითხვა, ქოქოითი ფანდარასტ იყო ასეთი სრულიად გაუაზრებელი პოლიტიკა. რას ფიქრობთ თქვენ ამის შესახებ და როცა ეს გაიგეთ, რა უთხარით სააკაშვილს ან მესხელს ან მერაბიშვილს? სააკაშვილთან ამ ქოქოითი ფანდარასზე თემა არ მქონდა როცა დაიწყეს ეს მოძრაობა. მე ძალიან ეს უარყოფითად მივიღე, რაშია საჭირო ეხლა ფანდარასტი გასაგებია რომ კაი გზის ის იყავი კაცო და მალეო შეიძლება წაიყვანოსო და პუტინმა წაიყვანოს იმას, რა ქვია, ქოქოითი ფანდარასტს და აი ამას გააკეთეს მაგ დროს რა და მეთქი ამას ეხლა ვერავინ ვერ გაიგებს ეხლა იქ ქოქოითი ფანდარასტი იქ არავინ არ მიიღებს იმას დაუშვათ რომ უხარია ხალხს და არა გამორიცხულია. რას ნიშნავს ფანდარასტი ოსურად? კეთილი გზავრობა. ქოქოითო კეთილი გზავრობა. თუმცა ეს ნუ რაღაცა ეს სიტყვა ამისთვის არ იყო გამოყენებული, თქვენ იცით ხო, ხვდებით? ნუ ალბათ, რა ვიცი ეხლა მე ხო, ეს იყო შეურაცხმყოფელი უკიდურესად და არა მარტო შეურაცხმყოფელი, პროსტო აზრი არ ქონდა ამ იმას რა, აი დაუშვათ რა. რისთვის აკეთებთ? ვიმღერეთ და რა. ვიმღერეთ და რა. ხო. მიშტო. რისთვის არის ესეც ვერ გავიგე. უნდა დავასრულოთ, თორემ თქვენ აქ იყენებთ osur ენას თბილისში? რა თქმა უნდა, კი. არსებობს ბევრი ცხოვრობს ოსები აქაც. და იყენებთ თავისუფლად. სადაც არის საჭირო, იქ ოსურად საუბრობ და სადაც ბატონი ალეკო და უნდა დავხუროთ სხდომა. დიდი მადლობა ბატონო დიმიტრი, ძალიან საინტერესო იყო რა თქმა უნდა დღევანდელი დღე. ქალბატონმა თეამ ხაზი გაუსვა ოსური ენის მნიშვნელობას და თქვენ იცით დღევანდელი ჩვენი ხელისუფლების სამშვიდობო პოლიტიკა, ჩვენ როგორც ოს, ასევე აფხაზ ხალხს უწოდებთ და-ძმებს და თქვენ ეხლა გაქვთ საშუალება, რომ ოსურ ენაზე მიმართოთ მათ და შეგიძლიათ რომ ეს ჩვენი დღევანდელი კომისიის სხდომა ამისთვის გამოიყენოთ. ვის, ოსებს? ცხინვალში? დიახ, ოსებს, ჩვენს. ნუ შემიძლია დიდი სიამოვნებით ზნორღოდა ფანდემაზაღენ, შტო აბონობონო მიდაკ სიტუაცია ქაშ სიტუაცია მიდაკ სმახშარუთვი რასთვანტაგნავ ნაფანდაგუ გურჯისტონი მაიმა იუ პაჩახადა მიდაკ შარენ ვინა ყავე როისენ ღდავაი ლაგჟინადაი ზრადე ჯინატა ბირა დიზენ ჯინატა ბირა რა ხასტამ ქარაშან ფალამა ფასტამა სუმბონო მიდაკ ხაშტმარშან მატანა კასტარტ ხაშენ ქანამ იურასუდნა როშავჯენის ქურაგდან აბონო ჯენის სუმ ვატა როშაყოტაკის კოჩაკან ჯენის საბრჟინადა მიდაკ შავ იას ნფსმა თხროტად შემაი უშყოტაგმა იმარშამ ბუზნეკ. მადლობა ბატონო დიმიტრი. შეიძლება არ მიიღოს ესენმა, მაგრამ ეხლა ჩვენ მე მადლობა დიდი საშუალება რომ მომეცით, რომ ოსურად. მე პირადად ვერაფერი გავიგე, მაგრამ ძალიან ლამაზი ენაა ეს კიდე ერთხელ ვამბობ, ყველა ლინგვისტი დამეთანხმება და ცოტა წიგნი ვისაც წაუკითხავს, ისიც კი რომ ამ ენას შენარჩუნება და დაცვა ჭირდება, რომ ის დროსთან ერთად არ გაქრეს. კანონის საკანონმდებლო დონეზეც რომ მივიღოთ რაღაცა ის პატარა ისინი ძალიან კარგი იქნება ამას რომ ვიმსჯელოთ. ეს უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ნდობის აღდგენის პროცესის ნაწილი. ცალკე ეს ასე ვერ იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენ საქართველოს მთავრობა თქვენ აქ ბრძანდებით და კიდევ ერთხელ გიდასტურებთ, რომ ჩვენი მთავარი მიზანი არის მშვიდობიანად, მეგობრობით და ერთმანეთთან ხიდების გაბმით თუ აღდგენით, მით უმეტეს რომ ოსებთან ძალიან ბევრი შერეული ოჯახი არსებობს და ძალიან დიდი მეგობრობის ტრადიციები აქვს ქართველ ეთნიკურად ქართველებს, იქ მცხოვრებს და არა მხოლოდ იქ მცხოვრებს. და ყველანაირი შანსი არსებობს, რომ ჩვენ ერთმანეთს ხელი გაუწოდოთ, ერთმანეთს ხელი ჩავკიდოთ და ვაშენოთ ერთიანი საქართველო. ამინ. ბატონი სოზარი და უნდა დავხუროთ სხდომა.. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, უბრალოდ რადგან ოსურ ენაზე ვლაპარაკობდით, მე მგონი სწორად მახსოვს, საბჭოთა პერიოდში მხოლოდ საქართველოში, მხოლოდ სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორიაზე იყო ოსურ ენაზე სწავლება სკოლებში, ჩრდილოეთ ოსეთში ოსურ ენაზე სწავლება არ ყოფილა, მე რამდენადაც ვიცი. არა მარტო სამხრეთ ოსეთში, გუჯარეთის ხეობაში, კახეთშიც და ბევრ სადაც ოსები ცხოვრობდნენ, სადაც ოსები ცხოვრობდნენ, არსებობდა იყო осურ ენაზე, მაშინ როცა ჩრდილო კავკასიაში, ჩრდილოეთ ოსეთში, სადაც ბევრად მეტი რაოდენობის ოსი ცხოვრობდა და რესპუბლიკის ავტონომიური რესპუბლიკის სტატუსიც ჰქონდა უფრო მაღალი, იქ არ იყო ოსურ ენაზე სწავლა, ასე რომ აქედანაც მე მგონი კარგად ჩანს, ვინ როგორ უფრთხილდება იმ საუნჯეს, რაც არის ოსური ენა და მეგობრობა ხალხებს შორის. მადლობა. მადლობა ნდობისთვის და წარმატებებს გისურვებთ.